რეგიონის უფლებების გაფართოების სანაცვლოდ აჭარის უმაღლესი საბჭოს წევრები ნებისმიერ წვრილმან საქართველოს მთავრობის წევრებთან ათანხმებენ. ასეთი განცხადება გააკეთა დღეს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა. პეტრე ზამბახიძე საქართველოს პრემიერ-მინისტრსა და აჭარის მთავრობის წარმომადგენლებს შორის 5 თებერვალს გამართულ შეხვედრას გამოეხმაურა და მიიჩნევს, რომ ქართული ოცნების წევრებმა არ იციან საკუთარი კომპეტენციის შესახებ და საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის არჩევის აქტს ცენტრალურ ხელისუფლებასთან განიხილავენ. კოალიცია ქართული ოცნების წევრი გიორგი მასალკინი აცხადებს, რომ შეხვედრა არ ითვალისწინებდა პოლიტიკური საკითხების განხილვას, თუმცა არ უარყოფს იმასაც, რომ შეხვედრაზე ისაუბრეს უსკოს თავმჯდომარის კანდიდატურასთან დაკავშირებითაც, რადგან მიაჩნია, რომ საკადრო ცვლილებების დროს მეტი კოორდინაცია საჭირო ცენტრსა და რეგიონს შორის. დაისვა ისაკითხიც, რომ თქვათ მეტი კოორდინაცია საჭირო ცენტრსა და რეგიონს შორის, მაგალითად, როდესაც რაღაც საკადრო პოლიტიკა წდება, იმიტომ რომ თქვათ თბილისიდან, ასე ვთქვათ, ამოსული კანდიდატურა, იგივე კვაჭაძესი, რომელიც ვერ გავიდა უსკოს თავმჯდომარეობაზე, იყო ასე ვთქვათ ადვილად დასათვლელი, რომ ვერ გავა. ანუ პროგნოზირებადი იყო, იმიტომ რომ არ ვართ უმრავლესობით დღეს დადგენილი უმაღლეს საბჭოში და ჩემი აზრით აქ უფრო გონივრული ნაბიჯი რო გადაგვედგა, უნდა გამოეგზავნა მთავრობას, გამოეგზავნა იცით თქვენ კანონის მიხედვით ერთ კანდიდატურას მიგზავნის, ისეთი კანდიდატურა, რომელიც მიიღებდა არა მარტო შეიძლება 11-მას, შეიძლება მიიღებდა 12, 13, 14. საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის არჩევის საკითხი არის უშუალოდ აჭარის ხელისუფლების, მთავრობისა და უმაღლეს საბჭოს გადასაწყვეტი. სამწუხაროდ ქართული ოცნების წევრები არ ღოვენ კომპეტენციას, ეს არის კონსტიტუციური კომპეტენცია აჭარის ავტონომიისა და როგორც ჩანს, ისინი პრემიერ-მინისტრთან საუბრობენ სწორედ იმ საკითხზე, რომელიც არ შედის საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების კომპეტენციაში. ეს არის დამღუპველი ნაბიჯი, არასწორი ნაბიჯი და დღეს ნაცვლად იმისა, რომ რეგიონის უფლებების გაფართოებაზე ვიფიქროთ, როგორც ჩანს, უმაღლეს საბჭოს წევრები ათანხმებენ ნებისმიერ წვრილმანს საქართველოს პრემიერთან, მთავრობის წევრებთან.